ვაგრძელებთ ჩვენ ლექციას იმპრინტინგის შესახებ და როგორც ლექციის პირველ ნაწილში მე თქვენ გითხარით უპირატესობების ჩამოყალიბებაში სუმცილე 4 ფაქტორი მონაწილეობს. მეოთხე ფაქტორი ეს არის დასწავლა და იმპრინტინგზე როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ჩვენ ვლაპარაკობთ უპირატესობების ჩამოყალიბების მხოლოდ დასწავლის კომპონენტზე. Კარგით, გადავედით შემდეგ სლაიდზე. Ახლა ბარტყების იმპრინტინგის შესახებ, თქვენ აქ ხედავთ ბარტყს. Არის, ეს არის პროცესი, რის მერეც ახალგაზრდა ფრინველებში დედის მიმართ, ან მისი ხელოვნური შემცვლელის, ანუ სოროგატის მიმართ, ტოლვა ყალიბდება. იმპრინტინგი ბევრი მცხოვრის ნაშიერისათვის არის დამახასიათებელი, ვისაც შეუძლია დაბადებიდანვე რამოდენიმე საათში სიარულიან სირბილი. Ეს მომწიფებული სახეობები განსხვავდებიან არა მომწიფებულისაგან, ამას ახლა ბრჭყალებში ხმარობთ ჩვენ, რომლებიც დაბადებისთანავე უსუსურები არიან და რამდენიმე დღის, კვირის ან თვის განმავლობაში ასეთივე რჩებიან. რა თქმა უნდა, ჩვენ ასეთ ცხოველებზე როდესაც ვსაუბრობთ, გულისხმობთ ძუძუმწოვრების უმრავლესობას, ხო ძალიან ხშირად არის ხოლმე ასეთ შეკითხვა, რატო არ შეიძლება იმპრინტინგის შესწავლა, ვთქვათ, თაგვებში, ვირთაგვებში. ისინი დედაზე არიან მიმაგრებული, დედის ძუძუთი იკვებებიან, ვერ მოძრაობენ, დიდი ხნით განმავლობაში დამოკიდებული მოძრაობა არ გააჩნიათ. ცუდად ხედავენ და ცხადია მხედველობით იმპრინტინგის შესწავლა აი ამ ძუძუმწოვრების უმრავლესობაში შეუძლებელი არის. თუმცა არიან ისეთი ძუძუმწოვრებიც, რომლებიც რამოდენიმე საათში მათ შეუძლიათ უკვე ფეხზე დგომა. ახლა კვლავ მახასიათებლების შესახებ. გამოჩეკვიდანვე ბარტყები იწყებენ დედის კუჩში ადევნებას. დადევნების რეაქცია არ გამოიხატება მარტო დედის მიმართ, მაგალითად ჩინაური ქათმის წიწილებს შეუძლიათ დაედევნონ ნაირ-ნაირ ობიექტებს, განსაკუთრებით კი მოძრავ ობიექტებს. და ჩვენ რა თქმა უნდა ექსპერიმენტატორები აი ამ თვისებას წარმატებულად ვიყენებთ. თუ წიწილები ხანგრძლივი დროის განმავლობაში რაიმე ობიექტის გავლენის ქვეშ იმყოფებიან, მათში ისეთივე მიჩვეულყალიბდა როგორც ნამდვილ დედასთან. ისინი თელრიკ ეგრეთ წოდებულ სიამონების ტონებს გამოსცემენ. აი თქვენ თუ ლაბორატორიაში ვთქვათ შეხედავთ აი ამ იმპრინტინგის პროცესს, თქვენ ნახავთ რომ როდესაც წიწილა უყურებს ამ ხელოვნურ ობიექტს, ის სიამონების ტონებს გამოსცემს, როდესაც მას უკვე დასწავლილი აქვს მისი მახასიათებლები და ჩვენ თუ სინათლეს ჩავაგროთ ან ამ ობიექტს გავაქროთ მისი მხედველობის არიდან, ის ნახევარ წუთში კი არა, შეიძლება 15 წამშიც უკვე დაიწყოს დისტრეს ტონების გამოცემა, ის დედას ეძებს და აი ამ ტონებით ცდილობს დედის ყურადღება მიიპყროს და რა თქმა უნდა ეს უკვე მიუთითეს იმაზე, თუ ეს თუ ამას ადგილი აქვს ხელოვნურ ობიექტზე, რომ მას აი ამ სუროგატის უკვე ნიშნები აქვს ნასწავლი. გარკვეული დროის შემდეგ თუ ჩვენ ახალ ობიექტს წარმოუდგენთ, ესე ჩვენ სამშენებლო ობიექტს, ისინი მას განერიდებიან და პანიკას უითარდებათ. ყოველ ეს ახლა რა დისტრეს ტონები, სიამონების ტონები, განრიდების რეაქცია და ადევნების რეაქცია თქვათ დედაზე და განრიდების რეაქცია სხვა ახალ მოძრა ობიექტზე. რა თქმა უნდა, ქცევა, ეს ქცევა ადასტურებს იმას, რომ წიწილები დედის ნიშნებს იმახსოვრებენ და იმახსოვრებენ საკმაოდ კარგათაც. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე, თქვენ ხედავთ აქ წიწილა როგორ ეხუტება აი ამ ხელოვნურ ობიექტს, რომელთანაც ალბათ სავარაუდოდ დიდი ხნის მხედველობითი კონტაქტი ჰქონდა და აი ამ ეს რაღაცა ბურთის თუ ცილინდრის მსგავსი ობიექტი მას უკვე აღქმული აქვს როგორ დედას, ის ეხუტება, ეფერება და სიამონების ტონებს გამოსცემს მისი გამოჩენისას. ეხლა რამოდენიმე სიტყვა გრძნობი არის ანუ სენსიტიური პერიოდის შესახებ. პერიოდს, რომლის განმავლობაშიც წიწილა სხვადასხვა ობიექტს უახლოვდება, გრძნობიარე პერიოდად, სენსიტიურ პერიოდად აღინიშნება. არის ამ პერიოდამდე პერიოდი. ამ პერიოდამდე პერიოდში წიწილებს ბევრი ძინავთ. მაგრამ როდესაც ფრინველებიან მათი მოძრაობები ცუდად კოორდინირებული, ანუ წიწილა ჯერ მზად არ არის ფიზიკურად, რომ მისთვის ეს გრძნობიარე პერიოდი დაიწყოს. როგორც კი მისი მოძრაობები კოორდინირებული ხდება, შესაბამისად იწყება ეს გრძნობიარე
პერიოდი ეს განვითარების უკვე დონე ეს მართალია საათებია მაგრამ განვითარება ძალიან სწრაფად მიდის ციცილებში და გარკვეული პერიოდის განმავლობაში ციცილები იმახსოვრებენ ძალიან კარგად აი ამ ახალ მოძრავ ობიექტს რომელსაც მას წარუდგენენ მაგრამ გარკვეული დროის შემდგომ უკვე ახალი ობიექტის წარდგენა მისთვის არასასიამოვნო რაღაცა პანიკის ნიშნები მოვითარდება ანუ ჩვენ გვაქვს უკვე სხვა პერიოდი როდესაც გრძნობიერე სენსიტიური პერიოდი დამთავრებული ანუ ჩვენ გვაქვს პერიოდი სენსიტიურ პერიოდამდე როდესაც ციტილებს უმთავრესად დინათ ან ცუდად მოძრაობენ მერე გვაქვს სენსიტიური პერიოდი და უკვე გვაქვს მერე სენსიტიური პერიოდის მომდევნო პერიოდი სქესობრივი იმპრინტინგი რომელიც პარტნიორის მოპოვებაზე ახდენს გავლენას ცოტა მოგვიანებით ყალიბდება სქესობრივი იმპრინტინგზე ასევე გავლენას ახდენს ახალგაზრდა ფრინველების ურთიერთობა მისივე ტომის სხვა წევრებთან და დედასთან სქესობრივი იმპრინტის შედეგები ჩვეულებრივ ცხოვრების მოგვიანო პერიოდში ვლინდება. კერძოდ, როდესაც ფრინველი სქესობრივ სიმწიფეს მიაღწევს. წინა პერიოდში ფრინველი სხვადასხვა გავლენის ქვეშ იმყოფება, რომელმაც შეიძლება მის ფსიქიკაზე, რა თქმა უნდა, გარკვეული კვალი დატოვოს. ამიტომ განსხვავებით ბარტყის იმპრინტის შემთხვევაში, ბარტყი რეაქციას გამოხატავს მხოლოდ იმ მოვლენებზე, რომელიც იმ წუთას ახდენს მასზე ზეგავლენას. Am efectiv gamo, partrebis imprintingi, როგორც მე თქვენ გითხარით, ძალიან მიმზიდველი ობიექტი გახდა აი ამ დასწავლის ნერვული საფუძვლებისა თუ მოლეკულური საფუძვლების შესწავლისათვის. ეხლა რამოდენმე სიტყვა აგრეთვე ხედელობითი სტიმულების შესახებ. ეხლა აი ამ ციტილებს ახლა გამოჩეკილ ციტილებს და იხვებს აი ამ სენსიტიურ პერიოდში მრავალგვარს მხედველობის სტიმულს შეიძლება ედონ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა ეს მხედველობითი სტიმული მათთვის ერთდაიგივეა. ზოგიერთი უფრო მიმზიდველია მაგათვის, ზოგიერთი ნაკლებ მიმზიდველი. მაგალითად, ასანთის კოლოფისა და მათზე ნაკლები ზომის მქონე საგნებს იხვები იგნორირებენ, ან მიდევენ უფრო როგორც საკვებს, რაღაც აკინგვის რეაქცია უჩნდებათ. დადევნების რეაქციისათვის არა მარტო ფორმა და ზომას აქვს მნიშვნელობა, აქვს სტიმულის ფერსაც. ზოგიერთი ფერი უფრო ეფექტურია, ზოგი ნაკლებად ეფექტური. მაგალითად, ლაბორატორიაში ჩვენ ხშირად უმთავრესად ვიყენებთ წითელი ფერის ხელოვნურ სტიმულს ან თქვათ ლურჯი ფერის მხედველობის სტიმულს, როდესაც მაგალითად მწვანე ფერის სტიმული რატომღაც აი ამ წითელებისათვის არა ესე როგორ გითხრათ, არ აძლევენ უპირატესობას ამ მწვანე ფერს და არ ითვლება იმ ფერად, რომლის ასეთი ფერის საგნისადმი მათ უფრო ნაკლები, თქვათ, ადევნების რეაქცია უითარდებათ. ფერთან ერთად, როგორც მიახლოების რეაქციის ეფექტურობას, აი ამ გამომწვევი სტიმულის სხვადასხვა ზომები განსაზღვრავს, ფორმების თვისებები განსაზღვრავს, როგორც მე თქვენ გითხარით უკვე ეს არის ზომა, ფორმა, კონტრასტი, მოძრაობა და მოძრაობის მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად მოძრაობა და მოძრაობის მიმართულება, მოძრაობის სიხშირე, იმიტომ რომ მაგალითად ლაბორატორიაში ჩვენ როდესაც ვახდენთ აი ამ წითელების იმპრინტირებას, ეს მოძრაობი ობიექტი გარკვეული სიჩქარით უნდა მოძრაობდეს. იმიტომ რომ თქვათ ამ სიჩქარეზე მეტი სიჩქარეზე მოძრაობა, ეს უკვე ნაკლებ მიმზიდველია და ნაკლები სიჩქარეთ მოძრაობა ასევე ნაკლებ მიმზიდველი ხდება. შესასწავლ ექსპერიმენტებში უმთავრესად ხელოვნურ ობიექტებს იყენებენ ამის უპირატესობანი ახლა თქვენთვის ალბათ ცხადი უნდა იყოს ამის უპირატესობანი ის არის რომ მათი პარამეტრები შეიძლება შეიცვალოს გარდა ამისა შოვლებისგან განსხვავებით არახასიათებს ქცევის ვარიაციები ახლა ჩვენ თუ თქვათ აი აქ ყუთში ნამდვილი ცოცხალი ქათამი ჩავსვით მას ქცევის სხვადასხვა ვარიაციები ექნება როდესაც ჩვენ ვაქვს თქვათ ჩვენი ხელოვნური ობიექტი ჩვენ მის სიჩქარეს კონტრასტს ინტენსივობას განათებისა თქვათ მოძრაობის სიჩქარეს ვარეგულირებთ. მაგრამ რა თქმა უნდა, ამას აქ უპირატესობები და აქ მას თავისი უარყოფითი მხარეებით, უარყოფითი მხარეები. ბიარის ის რომ მისი საშუალებით ვერ გაირკვევა ბარტყების მიერ თავისი სახეობის ფრინველების ხედველობითი მახასიათებლების დასწავლის პროცესში არსებობს თუ არა რამე სპეციფიკური თავისებურებანი და ახლა ჩვენ მიხედავთ იმისა, რომ რამოდენიმე ლექციას წავიკითხავთ იმპრინტინგზე, ამის საშუალება ნამდვილად არ აქვს, თქვათ, ყველა ცდები განვიხილოთ, რაც ამ ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტი არის.
ჩატარებული და აქ ბერ ფიტულებს გამოიყენებენ და მაგალითად აი ამ ფიტულებს იქ ხო მე თქვენ ვერ განახებთ უბრალოდ აი ეს ფიტულები არის ძალიან ისეთი უცნაურად შეგული თქვათ არასწორად არის ესე იგი აი ამ ფიტულებში თქვათ ქათმის ნაწილები არასწორად არის organizebuli da, თქვათ ამ ფიტულებზე მთელი რიგი ცდები არის ჩატარებული, თუ რომელი ნაწილია ძალიან მნიშვნელოვანი და ერგო რომ მაინც რაღაცას კისრი და თავისი ნაწილია ძალიან მნიშვნელოვანი. Ну ეხლა ესეც ხელოვნური ობიექტია, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ხელოვნური ობიექტი მიმსგავსებულია ძალიან აი ამ ნამდვილ დედას. ეხლა როგორც მე თქვენ გითხარით აი ამ ლექციის დასაწყისში ერთ-ერთი პრობლემა არის მეხსიერების კვალის წარმატებული შესწავლისათვის იმ უბნების ლოკალიზაცია, სადაც მეხსიერების კვალის ჩაწერა ხდება. Და პირველი ექსპერიმენტები თითქმის 35 წლის წინანდელი, როდესაც ცილის სინთეზის ინტენსივობის მიხედვით ხდებოდა განსაზღვრა იმ უბნისა თუ სად ხდებოდა მეხსიერების კვალის ჩაწერა აი ამ იმპრინტინგის მოდელისათვის. ეხლა აქ შედიოდა წინასწარ რადიოაქტიული ლიზინი, რადიოაქტიული ლიზინი დაშვება არის ის, რომ თუ მეხსიერება თუ დასწავლა და მეხსიერება იწერება აი უბნებში უფრო ინტენსიურად უნდა ხდებოდეს, თქვათ ცილის სინთეზი. მე ჩვენ შეგვიძლია ცილა დავლექოთ სამქლორიდ მარჯავათი და შეხედოთ ჩართულ რადიოაქტიობას და თქვათ ტვინი დავყოთ სხვადასხვა უბნებში და შეხედოთ რომელ უბანში არის მომატებული რადიოაქტიობა დასწავლის მიხედვით. აქ გამოიყენებოდა ну ак айтит როგორ გითხრათ ამას ეს ძალიან ადრინდელი ცდებია ბევრი თქვათ ეხლანდელი თვალსაზრისით ბევრი რამ უხეშად გამოიყურება ბევრი რამ მარტივად გამოიყურება მაგრამ თავის დროზე მას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ერთ-ერთი თქვათ ძივესა უარყოფითი მომენტი ის არის რომ აქ ჩვენ ვლაპარაკობთ ამ ცდებს შედეგად ხოლმე ხოლმე უხეშ ანატომიურ ლოკალიზაციაზე თქვენ ხედავთ აქ იმ უბნებს რაც გამოიყენებოდა ამ ცდებში განსაკუთრებით მიაქციეს ყურადღება ამას, ეს არის წინა ტვინის სახურავი, გამოიყენებოდა შუა ტვინით და ასე შემდგომ და აი ამ თქვათ დასწავლამდე 40 წუთით ადრე შედიოდა რადიოაქტიული ლიზინი. ხდებოდა დასწავლა, ტრენირება და იზომებოდა ჩართული ლიზინის ლიზინის ჩართული რაოდენობა ცილებში, ციტილების სამჯგუფში, ციბნელის ჯგუფში, სინათლეში ჯგუფში და აი ამ დასწავლილებში და თქვენ ხედავთ აი აქ რომ გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი უბანი, ეს არის წინა ტვინის სახურავი, არა მისი ფუძე და არა თქვა შუა ტვინი, სადაც დასწავლილ ციტილებში მომატებულია სარწმუნოდ ცილის სინთეზი აი ამ რადიოაქტიული ლიზინის ჩართვის მიხედვით. სხვა უბნებში სხვაობა არ აღინიშნება სარწმუნო, დასწავლილ სინათლეს მომყოფ თუ სიბნელეში მყოფ ციტილებს შორის. კარგით, კლავს ეს არის ლექციის მეორე ნაწილი და გავაგრძელებ თქვათ ანალოგიური ცდების განხილვას ლექციის მესამე ნაწილზე.